გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობს. სამთავრობო ძალები უტევენ ალეპოს ტილადრიან დაიწყო საჰაერო დაბომბვა. ბრძოლები გრძელდება დამასკოში. ქალაქის ჩრდილოეთ ნაწილში 100,000 მშვიდობიანი მოსახლე 4 შაბათ დილის 4-ის ნახევარზე საარტილერიო ცეცხლის ქვეშ მოექცა. გადაჭრილია სატელეფონო ხაზები, გათიშულია ელექტრომომარაგება. დამასკოს ცაზე ვერ ფრენებია. ბოლო 10 დღეა 16-თვიანი დაპირისპირება განსაკუთრებით სისხლიან და დაუნდობელ ფაზაში შევიდა. დასავლეთ უკვე რამდენიმე თვეა ასადს გადადგომისკენ მოუწოდებს. ევროპელ პოლიტიკოსებს მიაჩნიათ, რომ ასადის რეჟიმი უკვე დღეებს ითვლის. ზუსტად ერთი კვირის წინ ასადის უახლოესი გარემოცვა ბომბის აფეთქებამ იმსხვერპლა. დაიღუპა პრეზიდენტის ცოლისძმა. განგაში მოყვა სირიის მთავრობის მიერ ქიმიური და ბიოლოგიური იარაღის არსებობის დადასტურებას, თუმცა ოფიციალურმა დამასკომ იქვე განაცხადა, რომ ამ იარაღს მხოლოდ გარეშე მტრის წინააღმდეგ გამოიყენებს. თურქეთ სირიის საზღვარზე ყველა სახის გადაადგილება იგრძალა. ოფიციალური ანკარა უსაფრთხოების ზომებს ამკაცრებს. სირიის ჩრდილოეთი ნაწილი და სასაზღვრო რეგიონები სირიელმა მეამბოხეებმა მძიმე ბრძოლების შემდეგ დაიკავეს. თურქეთში შიშობენ, რომ მეზობელ ქვეყანაში განვითარებული ქაოსი სამხრეთ საზღვრებს ეს გავრცელდება. ფიქრობ, შესაფერისი გადაწყვეტილება მიიღეს. თურქეთის საკუთარ საზღვართან ერთად დევნილებსაც გვიცავს. პოლიტიკური თავშესაფრის მისაღებად ვიკილიქსის დამფუძნებელი გავლენიან ადვოკატს ქირაობს. ჯულიან ასანჟი ესპანელ იურის ბათაზარ გარნოზონს დაუკავშირდა, რომელიც თავის დროზე იტალიის ყოფილ პრემიერ-მინისტრის სილვიო ბერლუსკონის უფლებებს იცავდა. ასანჟს იმედი აქვს, რომ სამხრეთ ამერიკაში თავშესაფარს მიიღებს. ვიკილიქსის დამფუძნებელი ლონდონში ეკვადორის საელჩოში თვეზე მეტია იმყოფება. დიდი ბრიტანეთის სასამართლომ ასანჟის შვედეთში ესტრადაციის გადაწყვეტილება მიიღო. შვედეთის პროკურატურა ასანჟს სექსუალურ ძალადობაში ადანაშაულებს. ჩვენთვის ცნობილია, რომ ბატონ მასანჟმა ადვოკატად ბალტაზარ გარზონი აიყვანა. ბატონ გარზონთან კარგი ურთიერთობა გვაქვს და არ დაგავიწყდეთ. ის ჩვენს იურიდიულ სისტემაში საერთაშორისო კომისიის წევრია. ბატონ ასანჟს უფლება აქვს დაუკავშირდეს ადვოკატს და პროცედურების დაწყება მოითხოვოს თავშესაფრის მისაღებად. საპროტესტო აქცია გაიმართა კალიფორნიაში, სადაც პოლიციამ რეზინის ტყვეებით დაშალა. დაკავებულია რამდენიმე დემონსტრანტი ქალაქ ანჰეიმის ასეულობით ადამიანი 25 წლის მანუელ დიაზის მკვლელობა საპროტესტებს. დანაშაულში ეჭვმიტანილ ახალგაზრდა მამაკაცს გაქცევის დროს პოლიციის ოფიცერმა ესროლა, თუმცა შემოწმების შემდეგ დიაზს იარაღი არ აღმოაჩინა. წელს ანჰეიმში პოლიციამ 5 ადამიანი მოკლა. იტალიაში ქალაქების მერები ბიუჯეტის შემცირებას აპროტესტებენ. რომის სენატთან გამართულ აქციაზე 200 მერი შეიკრიბა. მათი განცხადებით, მთავრობის საბიუჯეტო ანგარიში არარეალურია და მოსახლეობას ზარალს მოუტანს. მთავრობა რეგიონული ბიუჯეტების 23%-ის შემცირებას ითხოვს, რაც მოსახლეობის აზრით უარყოფითად იმოქმედებს საზოგადოებრივ ტრანსპორტზე, ქუჩების დასუფთავებას და სამაშულო სამსახურებზე. საპროტესტო აქციას მოსამართლეები და იურისტები შეუერთდნენ. Abbiamo fatto una proposta precisa di questo di qualunque altro governo. თავრობის საბიუჯეტო შემცირებებს ვაპროტესტებთ. პრობლემის გადაწყვეტას არასწორი გზით ცდილობენ. თავრობა საზოგადოების ყველაზე სუსტ ფენაზეა კონცენტრირებული, საიდანაც ფულის ამოღება მარტივია. ეს კი მოსახლეობას უდიდეს ზიანს აყენებს. რეგიონებში, სადაც სასამართლო სახლები იყო, მოსახლეობა უფრო კანონმორჩილი იყო. მათი გაოქმებით მცირე და ორგანიზებული დანაშაული მოიმატებს და ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლა გართულდება. ვენესუელის პრეზიდენტმა უგო ჩავესმა სამხრეთ ამერიკის გმირის სიმონ ბოლივარის სამგანზომილებიანი სურათის პრეზენტაცია მოაწყო. ცერემონიას, რომელიც ბოლივარის 229 წლის იუბილეს მიეძღვნა, მთავრობის წევრები და სამხედროები ესწრებოდნენ. ახალი სურათი სიმონ ბოლივარის თავის ქალის სკანირების შემდეგ შეიქმნა. ჩავესის ბრძანებით ბოლივარის მკვლელობის დასადასტურებლად 2 წლის წინ მისი სხეულის ექსკუმაცია ჩატარდა. ვენესუელის ოპოზიცია ჩავეს ბრალდებს, რომ იგი საკუთარი პერსონის ბოლივართან გაიგივებას ცდილობს და პოპულარობის მოხვეჭას ცდილობს. ჩავესი ამ ეკვადორს უარყოფს და ბოლივარს მხოლოდ საკუთარი მემარცხენე პოლიტიკის შთაგონების წყაროდ განიხილავს. ეს პისტოლეტები სიმონ ბოლივარსა და მისი მეუღლე მანუელას ეკუთვნოდათ. ახლა ისინი ჩემ ხელშია. ჩვენ სიმონ ბოლივარი მჭირდება და ის ჩვენთანაა. ის ცოცხალია. რიო დე ჟანეიროში პოლიციის შენობას ნარკომოვაჭრეები დაესხნენ თავს. დაღუპულია პოლიციელი ქალი, თავდასხმა ერთ-ერთ კრიმინალურ გარეუბანში მოხდა, სადაც პოლიცია მაიღო კონტროლი. თავს დაესხნენ სხვა საგუშაგოსაც და პოლიცია დაჭრეს. დაკავებულია ერთი ეჭვმიტანილი რიოში პოლიციასა და შეერაღებულ ბანდებს შორის შეტაკებები. თითქმის ჩვეულებრივი ამბავია და უამრავი უდანაშაულო ადამიანი იღუპება.
Belarusis prezidenti Olimpiadas ver daestreba Aleksandre Lukashenkos Londonshi chasqlasa da akreditatsiaze uari utres. Soplios Olimpiuri komitetis gadatsqvedlebas Rusetis Olimpiuri komitetis khelmzvaneli aprotestebs. Misi ganzkhadebit Olimpiadis politizireba daushvebelia. Ცნობილი დიზაინერი კარლ ლაგერფილდი ლონდონის ოლიმპიადას პროტესტს უცხადებს. იგი არაპირებს უყუროს მსოფლიოში ყველაზე დიდ სპორტულ შეჯიბრებებს. ლაგერფილდის განცხადებით შეჯიბრება არაჰუმანური გახდა, თუმცა დეტალები ცნობილ დიზაინერს არ დაუკონკრეტებია. სპორტულ ღონისძიებასთან დაკავშირებით დიზაინერმა ლონდონში თავისი კოლექციების ჩვენება გამართა. მომწონს იდეა ხალხი, მაგრამ ცოტათი არაჰუმანური გახდა. მე იდეა უფრო მომწონს, ვიდრე ოლიმპიადის ყურებ. იაპონიის სამხრეთში ვულკანმა გაიღვიძა. ფერფლით დაიფარა ქალაქი კაკოშიმა. კვამლის გამო ქუჩებში მოძრაობა გართულდა, თუმცა ცხელი ლავა დაუსახლებელ ზონაში ტყის ფერდობზე მოხვდა და მოსახლეობას საფრთხე არ ემუქრება.